Aravis agar mimarta, vicep ak chvdomari aktsias. Ese gadaecit kalbaton Mariams da tkvens uprosebs. Gaakhvebit 9:30 saatis ganmavlobashi khalkhis partiis lideri Pinasta ministrtan an mis muadgilestan shekhvedras tsdilobda. Matvis gadasatsami kitkhvebi Davitashulma sashve biuroshi datova da ramdenime ushedego zaris shemdeg shekhvedris motkhovnit ikve chvdomari aktsiats daiqo. Mi ak movedi rom miwiqo pasukhi shekitkhvaze tserilobit. Ეხება თუ არა ახალი დაწესებული სანქციები 153 მუხლისა ზედნადების გარეშე ვაჭრობისთვის მცირე მეწარმეებს, გარემოვაჭრეებს, მცირე მაღაზიებს და ბაზრობების მოვაჭრეებს საცალო ვაჭრობას მოკლედ. Საბოლოოდ მერობის კანდიდატი მინისტრს ფერა, მაგრამ თბილისის საგადასახადო ინსპექციის უფროსის მოადგილეს შეხვდა. შენობა ერთი პირობით დატოვა. დავითაშვილი ორშაბათამდე ფინანსთა მინისტრისგან ელოდება წერილს, რომელშიც განმარტებული იქნება, რომ საგადასახადო ცვლილებების საცალო მოვაჭრეებს არ ეხებათ. Სწორედ ამ წერილზე იქნება დამოკიდებული, გამართავს თუ არა კობა დავითაშვილი მოვაჭრეებთან ერთად 8 თებერვალს დაგეგმილ საპროტესტო აქციას. აქციის შესახებ განაცხადი მან თბილისის მერიაში ფინანსთა სამინისტროში მისვლამდე შეიტანა. Ორი მოთხოვნით. საქართველოს საგადასახადო კოდექსის 153 მუხლის გაუქმება, რომლითაც ჯარიმები გაეზარდათ მცირე მეწარმეებს და ფაქტიურად გაკოტრების პირას დადგნენ და მეორე ფიქსირებული გადასახადის შესახებ კანონპროექტის მიღება. ყოველას კარები რა და მე აგერავა ხო? როდის მე მოსულ ხარ? როგორც გაირკვა, ვიდრე კობა დავითაშვილი სამინისტროს შესასვლელში ეჭდა ფინანსთა მინისტრი კახაბა ინდურაშვილი ელიავას ბაზრობაზე, მოვაჭრეებს საგადასახადო ცვლილებებს უხსნიდა. დაცულობა შევიდა. ის არის სუფთაცულობა და ის მუხლი თავიდან ბოლომდე საერთოდ არ შეეხება ბაზრობაზე მოვაჭრეებს, საერთოდ არ შეეხება საცალო ვაჭრობას, საერთოდ არ შეეხება იმ ტიპის ურთიერთობებს, რაც ხდება ბაზრობაზე. არანაირ კავშირში არ არის. ფინანსთა მინისტრი ამბობს, რომ კობა დავითაშვილი კითხვებზე წერილობით პასუხს პირადად მისგან უახლოეს დღეებში მიიღებს.